ბავშვები 4-2 ოთახიდან. გაცვლის პროგრამა. დამალოდე და ერთი ჩავიდეთ სადილად. განცხადება უნდა გავაკრა დაფაზე. ჩვენი სკოლა მოსწავლეთა გაცვლის პროგრამაში ჩაერთო. ჩვენთან სკანდინავიელი ბიჭი ჩამოდის და მისთვის მასპინძელ ოჯახს ვეძებთ. ამ პროგრამას ძალიან საინტერესო გაგრძელება ელოდება. ჯერ ის ბიჭი ჩამოვა ჩვენთან მერე. სხვების ძებნა არ არის საჭირო. სკანდინავიელმა მოსწავლემ მასპინძელი ოჯახი უკვე იპოვა. დები ძვირფასო მე მეგონა რომ შენ მე საკრედიტო ბარათის გამოყენების უფლება მომეცი. უკაცრავად გაცვლის პროგრამით ჩამოსული მოსწავლის თაობაზე გაწუხებ. ვერ ხედავ რომ სკოლის საქმეებით ვარ დაკავებული განცხადების ფორმა და ბუკლეტი აიღე. ამ ბუკლეტებს და განცხადებების ფორმებს მე დავარიგებ. თქვენ რომ აღარავინ შეგაწუხოთ. მაგრამ დები მეგონა გაგიხარდებოდა სახლის კინოს თეატრი რომ ვიყიდე. სპაგეტი ამ ჩამში უნდა გადმოიღოთ? სპეციალური კონცი არა გაქვთ? პურის მოწოდებით ვიტაპირებთ. ფეხით? მეს ბოდაო. წმინდაო ლუიზა, თქვენ ხომ სასადილოში მუშაობთ, არ იცით რა ჭურჭლით უნდა ისარგებლოთ? წვეულებებზე სტუმრებს სპაგეტით ასე უმასპინძლებით? ეს წვეულება არ არის. აჰა, ერთი შეხედეთ რა ბეჯითაც წერს რაღაცას, სამშაბათის დავალება წერს თუ ხუთშაბათისას? არც ერთს. ეს უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე დავალება. განცხადება მოსწავლეების გაცვლითი პროგრამის შესახებ. როცა ის სკანდინავიელი ბიჭი ჩემს სახლში დასახლდება, საშინაო დავალების შესრულებაზე ზრუნვა აღარ მომიწევს. შენ სამახალ აღმოჩენას ყურადღებით უნდა მოვუსმინო. აბა კიდევ რა მოიფიქრე აინშტაინო? წინვალე იდეა მაქვს. მოკლედ, ის თქვენი ბავშვი ჩამოვა იქიდან, რა ქვია, მოკლედ სულეთია საიდან ჩემთან დასახლდება. ჩემსავე კლასში ისწავლის და იგივე დავალებები ექნება რაც მე. ხო და მე ის გადამრჩება რომ დავალება მისგან გადავიწერო. ხო, მაგრად მოგიფიქრებია. ალბათ ყველაფერი ზუსტად ისე არ იქნება, როგორც შენ წარმოგიდგენია, მაგრამ მაინც კარგი იდეაა. დედაშენი თანახმა იმ სკანდინავიელს მასპინძლობა რომ გაუწიოს? ჯერ არ ვიცი, სამაგიეროდ ის ვიცი ამ განცხადებაზე ხელი როგორ უნდა მოვაწერინო. სერიალებს რომ უყურებს, მაშინ შეუცურებ ხელმოსაწერად და ყველაფერი რიგზე იქნება. შემიძლია ჩვენს კლასელებს მოხერხებულობაზე გაკვეთილები ჩაუტარო. ვაუ! რადგან ყოფს ისტორიისა და მისი ხმარების წესების შესახებ ამ სკოლაში ყველამ სრული უვიცობა გამოიჩინა, გადავწყვიტე და პოლიმაგშეინის კოვზების სკოლა გამხსნა. მეცადინეობები ორშაბათიდან იწყება. მეცადინეობებზე მხოლოდ სერიოზულად განწყობილ მოსწავლეებს მივიღებ. შეგიძლიათ პირადად ჩემთან ჩაეწეროთ ან დარეგისტრირდეთ ვებგვერდზე oidilidu.com. ბავშვებო, გაიცანეთ, ეს ჩვენთან გაცვლის პროგრამით ჩამოსული ახალი მოსწავლეა. გაცვლის პროგრამით? ჩვენ მოსწავლეების გაცვლის პროგრამა გვაქვს? მოესალმეთ ლარს სვენჰოლი. გამარჯობა ლარს! კარგი, ლარსი ჩვენთან ზედა მალიდონიიდან ჩამოვიდა და აქ რამდენიმე თვეს დარჩება. ალბათ ერთი სული გაქვს საშინაო დავალებებს, როდის შეანიშნავა რა? ბოდიში ვერ გავიგე. ისე მოუთმელად ველოდი ამის ჩამოსვლას, რომ ახელვებული ვარ და არც კი ვიცი რას ვეკითხები. ლარს, ეს ის ბიჭია, ვისთანაც ერთად ოჯახში იცხოვრენ. გამარჯობა, როგორ ხარ? კარგად. მათემატიკას კარგად სწავლობ? ჯესი, წადი ლარსა ჩვენი გარდერობში თავისი ნივთები სად უნდა დაალაგოს. მერე მოდით და გამოჩენილ მკვლევარებზე დისკუსიაში შემოგვიერთდით. თუ შეიძლება ცოტა ნელა ილაპარაკეთ. ამ ენის გაგება ჩემთვის არც ისე ადვილია. ჰეი, ძმაკაც, მონსტერლენდში როდის მივდივართ? აბა ვინ გაიხსენებს, ვინ იყო მარკო პოლო და რას საქმიანობდა? ლარს? მარკო პოლო? ბოდიში არ მისმის. ენის პრობლემა მაქვს. ჩემი საუკეთესო აკადემიები. საკმარისია ბავშვებო, დრო ამოიწურა, ნაწერები ჩამაბარეთ. შენი ნაწერი სად არის? არა მაქვს, ჩემმა მარტო რქამა. უკაცრავად, ჩემმა ძაღლმა შემიჭამა. კოვზების სკოლა.
გამელოდე. პენი, ახლა მეც სწორედ ბიბლიოთეკაში მივდიოდი. თაქაქვიან და უკვე იხურება. რა ცუდია. გინდა ჩემთან წამოხვიდე სახლში და ვითამაშოთ? რა თქმა უნდა. უკაცრავად გაიმეორე რა თქმა უნდაო თქვი. აჰა. რა კარგია. ჩემი ოთახი ძალიან მოგეწონება, ცისფრად არის შეღებილი, ცისფერი თუ არ მოგწონს მითხარ და მამაჩემს გადავაღებინებ. მონოპოლია ხომ ვერ ვითამაშოთ? თუ გინდა ყველა სასტუმროს მფლობელი შენიყავი. არ მახსოვდა კოვზების სკოლა დღეიდან რომ იწყებოდა, ბოძის ვიხდი დაგვიანებისათვის. გახსოვდეს, როცა საქმე კოვზებს ეხება, არ უნდა დაიგვიანო, შემოდი. ოღონდ სხვა დროს ეს აპატიო მიზეზად აღარ გამოგადგება. რაო, რას ამბობ, ჩემი სახლი? ჩემი სახლი. ამ შენსის ხელიდან გაშვება, როგორ შეიძლება კოვზების სკოლის პროგრამა გაკვეთილების შემდეგ ყოველთვის კი არ გვექნება. კოვზების სკოლა? სულ დამავიწყდა, გამატარეთ მეც უნდა დავესწრო. აბა ბიჭებო, ნაყინი ის უნდა. ნაყინი თუ შეიძლება. მერტო, მხოლოდ ერთი საით დარჩენილა, რომელიც რა თქმა უნდა სტუმარს უნდა მივცეთ. ისი ამოვნე ჩემო კარგო, ერთი შოკოლადის უგემრიელესი ნაყინი. მადლობთ მისის მაკოი. რა გემრიელია. გიჟდები. არა უშავ ჯესი, დედიკო შენთვისაც აქვს რაღაც. Ej, pipove! იმებე ჩემო კარგო, ეს ბოსტნეული მაცივარში შარშან ზაფხულს გავკენე. თუ დიდხანს დაღეჭამ საყიდულის გემოც გაუვა. ლარს, ახლა შენ უნდა მითხრა ისი ჭამა გიყვარს, რომ სადელად სწორედ ის გავაკეთო. ჩვენ გვინდა რომ აქ თავი კარგად იგრძნო. ისეთი ბედნიერი ვარ რომ გაცვლის პროგრამის მონადირედ აგრძელისი და სწორედ ჩვენი ოჯახი ამოირჩიე. ჩემი საწოლი მომწონს. გინდა და გეთქვა შენი საწოლი? კარგი, შენი საწოლი მომწონს. დე. ჯესი, ის ხომ შენი სტუმარია? ჩვენ სახლში კი სტუმრებს პატივს სცემენ. მაგრამ მესად უნდა დავწვე. უსაწოლოდ ხომ არ დაგტოვებდი. ერთი კარგი საწოლი შენთვისაც მაქვს შერჩეული. აი ეს, ათზე დიდი ხნის წინ აკეძინა ჩემო პატარა. ავშტერულ საწოლში ვერც კი ჩავეტევი. არა უშავს, ცოტა მოიხარე. გამოდმებით პატარა მოკონტული კნუდი მიდგეძინა ხოლმე. ისეთი საყვარელი იყო, ვერც კი წარმოედგენთ როგორ მიჭირდა მისთვის საფენების გამო თუ ოთხად მოკეცეს რომ ეძინა. კარგი მივდივარ, იცი მარტო დარჩინა და ერთმანეთის შესახებ ბევრი რამის გაგება გინდათ. შენი წყალობით ჩემ შესახებ უკვე საკმარისზე მეტი გაიგო. ვიცით, აი ასე არც გადმოვარდები. ახლა უკვე მაგ საწოლში მამიკოს დაუხმარებლად და წახტები და ჩახტები, ასე არ არის? იცი რა, ჩემი ბეისბოლის ხელთათმანი შენ არ გამოგადგება. თავს მოხერხებულად ვერ იგზობ, ჩემს ხელზე ამორგებული. იყო. ახლა კი კარგად მოვთელე და ჩემს ხელზეც კარგად ძის. შენ, გაცვლის პროგრამის განცხადება, იმიტომ შევავსე, რომ ვინმე ჩვენი ჩამოსულიყო და მისგან დავალებები გადავეწერა. შენ რა გონია, აბა მე რისთვის შევავსე ეგ განცხადება? გადასაწერად. მეგონა ვინმე ჩვენთან მოხდებოდა და არა შენთან. მოიცა, ამ ხელა გზა მხოლოდ იმიტომ გამოიარა, რომ ვიღაცისგან დავალება გადაგეწერა? რომ გადამეწერა და კიდევ მოსტერლენში რო წავსულიყავი. არ მჭერა განცხადებები, იმიტომ შევავსე, რომ ჩემთან ზუსტად ჩემნაირ ჩამოსულიყო. განათლებული ხალხი კოვზის ხმარების ეთიკეტს ნაბადებიდან მოსწავლობს. ისინი ნახინისა და ყინულისათვის განკუთვნილ ნატიფ ხაზიანკოვს ჭრელ ნაპირიან სექსუალურ გრეიპფრუტის კოვში არასოდეს აურევენ. აუნათლებელი ადამიანი კი ჩაყობს უხეშ ხელს უჯრაში, მიურმოურებს, აბა იღებს იქიდან ნაკბილან უხეშ კოვს, რომლითაც ალბათ ჯამიდან ძაღლის საჭმელს ფხეკდნენ და თავის უსაყვარლეს ბებიას მიაწოდებს. ასეთი რამის ნახვა მკლავს. აჰა, ასეა. აქ სწორედ იმიტომ ვარ, რომ შესაფერისი კოვზის შერჩევა და მასთან სწორი მოპყრობა გასწავლოთ. მე კი ვიცი აქ რატომაც ვარ, მაგრამ შენ რატომ ხარ? ჩემ დაჭირა და სამუდამო სატანჯველად დედაჩემი პოლის დედასთან მეგობრობს და ეტყობა განწირული ვარ იმისთვის, რომ მთელი ჩემი ცხოვრება ამ შეშთხილთან ერთად გავატარო. ეს უნელების კოვზია, ეს კენკრის, ეს საზომის კოვზია, ეს წვნიანის, ეს კი ბავშვის. პენი, რეალტოში 4-ზე მაგარი ფილმი იწყება. კოვზების მიცემებას ხომ ვერ გავაცდეთ? ნეტავრის იმედი მქონდა.
აზომ კაფს მხოლოდ ორ გაკვეთილს დავუთმობთ. ამის მიზეზი დროის ნაკლებობაა და არა ინტერესის. აჰა. მორჩა, შენი დრო ამოიწურა. ეს ჩემია. ესეც ჩემია. ესეც ჩემია. ეს შენი არ არის. რებს ბოტო, ეს ჩემი კოსმოსური მხეცების კომიქსებია. ეს ის არ არის? პატარა კოსმოსური მხეცი პირველ სასტიკ მაიმუნს კლავს. ეს ჩემი არა. არა, ჩემია. თქვენთან კიდევ ერთ წელიწადს არ გამოიტანენ გასაყიდად. აბა შენ საიდან გაქვს? მაგ კომიქსების ავტორი ნილს ოსტრუმი, წარმოშობით ჩემი ქალაქიდანაა. ასე რომ ის წიგნს ჯერ ჩემთან გამოსცემენ და მე თქვენთან. ვაუ, რა მაგარია. პლანეტა საიდანაც უკან ვერ დაბრუნდები, გაგიგია? ეს ის არ არის ძალიან რომ მცივა და გარეთ თუ გახვალ ხელები ჩამოგწვივდება. დიახ, ზედა მალიდონია. მე იქ ვცხოვრობ. კიდე ერთი საშობაო ამბავს აგიკითხო. აბა არ მინდა? ისკანორ და გადინკა ვოლდი. პატარა კოსმოსურმა მხეცურამ დილით ადრე გაიხვიძა და ხის ქვეშ მკვდარი მაიმუნი ნახა. მის დაკასახარად იგი წითელ მანტიაში იყო გახვეული და დილამშვიდობისა თილი, დილამშვიდობისა დონ, ლარს, ჯესი, დღეშენი ბოლო დღეა არა? მოგწერე არ დაგავიწყდეს. წვეულება თუ გეკნებათ ამ პატიჟი არ დაგავიწყდეს. ყველას ძალიან მოგვენატრები. მეც მომენატრებით. მე სადმე მივდივარ? ზედა მალიდონიაში. ჰა? შენ ხომ გაცვლის პროგრამაში მონაწილეობ, ახლა შენი წასვლის დრო დადგა. რაო? რა უცნაურია, განსხდებას ხელი რომ მოვაწერე მახსოვს, მაგრამ შიგნით თუ შენი წასვლის შესახებ ეწერა რაიმე არ მახსოვს. ეს იმიტომ, რომ ყველა ბუკლეტი გადავყარე. სულელი ვარ. მართალი გითხრა, ის ბუკლეტები წესიერად არც მე წამიკითხავს, ორივენი მაგრები ვართ. მე ხომ კარგად გიცნობ, შენ არსად არ გამიშვებ. შენზე რომ იყოს დამოკიდებული ტუალეტში არ გამიშვებდი მარტო. რას მიზამის გადავჩენია გავმაგდე, დროა ჩემზე მიჯაჭვული აღარ იყო. შესულებას მეუბნებოდი, მინდა დამოუკიდებლად ვიცხოვრო, მე კი ყოველთვის წინააღმდეგობას გიწევდი. როგორც ჩანს, დრო დადგა რომ დაგთანხმდე. არა, არ დათანხმდე, უარი თქვი გთხოვ. ძალიან მომენატრები ჩემო კარგო, მაგრამ სამაგიეროდ აქ ლარსი მეყოლება. როგორც კი სახლში მივალ, სპეციალურ მენიუს შეგიდგენ და დღის რეჟიმსაც ჩამოგიწერ. რეისი 67 ბოლო გამოცხადება გერმანიაში, ბულგარეთსა და ზედა მეკედონიაში მიმავალთათვის. აბა კარგად გაერთოთ ვიფასა. ასედაც არ მივდივარ, ვერ მაიცულებთ. ბიშველეთ. დღეს ჩვენი საზომი კოვზი სამაღალმებელ სამყაროს გავეცნობით. აბა ყურადღებით, ჩაის კოვზი, ნახევარი ჩაის კოვზი, მეოთხედი ჩაის კოვზი. წარმოიდგინეთ მთელი ის სიამოვნება, რომელსაც ცხობის დროს იღებ. როგორ გაგიორმაგებთ ამ სიამოვნებას ეს საზომი კოვზები? როცა ბლიტებს აწყობთ საკუთარ თავს, სულ იმას ეკითხებით, ხის რძე რა დოზით უნდა უქნათ. ხეთი გამახსენდა, გინდა ბეთადინეობის შემდეგ ბოულინგზე წავიდეთ? ყურადღება აკეთ მის ფრენსის. ჭორაობა მის ფრენსის გაკვეთილებისთვის შემოინახე. ის შეიძლება თავის მოსწავლეებს ვერ აკონტროლებს, მაგრამ მე ჩემს გაკვეთილზე ასეთ რამეს არ დავუშვებ. როცა პოლი მაგშეინის კოვზების ეტიკეტის მეცადინეობებს მორჩები, ზურგზე ჩემი სახელი და გვარი გეწერება. სად გავჩერდი? და როგორ გამეთყვეტინდი აზრი? ახლა ყველაფერი დავიდან უნდა დავიწყო. განათლებული ხალხი კოვზების ხმარების ეტიკეტს დაბადებიდანვე სწავლობს. გასაგებია ყველასათვის? დიდი მადლობა უსასრულო წამების გახალხილებისათვის. ბუკლეტები არ უნდა გადამეყარა. ბუკლეტები არ უნდა გადამეყარა. გამარჯობა იესი, მე ლარსის მამა ვარ. კეთილი იყო შენი ფეხი ჩვენს მიწაზე. აქ მართლა ბევრი ყინული გქონიათ. არ შემიმჩნევია? აი, მამიკოც მოვიდა. დროა წავიდეთ. მაგარი ძაღლებია. ამდენს მანქანაში როგორ ჩაატევთ? ჩვენი მანქანაც ესაა. ჩემო იესი, მინდა თავი ისე იგრძნო როგორც საკუთარ სახლში. იმას მოგიმზადებ რაც შენ გიყვარს. გმადლობთ მისის სვენჰოლმ. მე მიყვარს ჰოთ-დოგი, პიცა და მაღაზიამდე 3 დღისავალია, ასე რომ ჯერჯერობით მხოლოდ ლარსის საყვარელ საჭმელს მოგიმზადებ, მოხარშულ თევზს. მე თევზი არ მიყვარს.
ეგ იმიტომ რომ შენთვის ჩემი რეცეპტით არავის მოუმზადებია. საიდუმლო ის გახლავს რომ მე თევზ თავს არ ვაცლი. ეს ჩემი ახალი ძმა, ესი, მოდი ახლო შენ და ეკოს გადაეხვიე და აკოცე. კარგი ბიჭი ჩანხარ. იცი ზედამალი დუნიაში 14 წლის ასაკში ქორწინდებიან. ის ბუკლეტი არ უნდა გადამეყარა, არ უნდა გადამეყარა. მორჩა, საყვარისია. ცივა. გაიღვიძე ჯესი. დაგვიანდა უკვე დილის 4 საათია. დამაძინეთ გთხოვთ, ძალიან დაღლილი ვარ. დაღლილი იქნებია, ბარა. მესმოდა მთელი ღამე ზაღლებს როგორ ეთამაშებოდი. ადექი სათევზაოდ უნდა წავიდეთ. დილის 4 საათზე? საუზმე ხომ გინდა? ნუ გაშინი ართულ სამუშაოს მე შევასრულე. ყინულში 40 მე გავთხრი. რეზინის შარვალი ჩაიცვი. მიდი. რეზინის შარვალი რად მინდა? სიმშრალე რომ შეინარჩუნო. მიდი. მე თუ სევიდან ვერაფერი დავიჭირე, მაშინ შენ ყინულის ნახრეთში ჩაგიშვებ და ხელში ბადეს მოგცემ. თევზი რომ დაიჭირო. ბიჭმა ყველა თევზი თვითონ დაიჭირა. ჩვენ კი თვალსაჩინებდით რომ ფეხის თითები არ მოყინოდა და არ მოძრობოდა. სკოლა ძალიან მოგეწონება. 2 საათნახევრიანი სადილი გვაქვს ხოლმე. მართლა? 2 საათნახევარი მხოლოდ საჭმელად ხეთხართ? ჭამას მხოლოდ ნახევარი საათი სჭირდება. 2 საათი მის დაჭერას და მომზადებას უნდა. ეს რა არის? ჩოგბურთი სათამაშო ცოტა სიცივე ხომ არაა? ეს თხილამურებია, თოლში სასიარულოდ გჭირდება. იქნებ მამამ ძაღლების მარხილი გვათხოვოს. როგორ ფიქრობ, შენ შეძლებ ჩემ წაყვანას? და ვინაიდან თქვენ ვერასოდეს გამოიცნობთ, რომელი კოვზი რა საჭმლისთვის იხმარება, განავწყვიტე მეხსიერების გამოსამუშავებლად პატარა სავარჯიშო მიშველიო. გაკ, წაკ, მაკ, ნაკ, ჩაკ. გაკ, გრეიფრუტის კოვზია. წაკ, წვნიანის კოვზი. მაკ, მაკარონის კოვზი. ნაკ, ნაყინის და ჩაკ, ცივი ჩაის ან თუ ინებერტ ყავის კოვზი. მარჩა, მე წავედი, მეტი აღარ შემიძლია. კიდევ რამე რო გავიგონო ჩამჩის ან კოვზის მით უმეტეს სრიალა სექსუალური გრეიფრუტის კოვზის მაგვარის შესახებ თავს მოვიკლა. მე შენთან ერთად მოვდივარ ნენსი. მე ამეცადინეობებს ხოლო შენს გამოდავესწარი, მაგრამ ლითების ცომის ზომვა და გრამების, მილიგრამების თვლა ამათ არ ღირს. არ მაინტერესებს რომელი კოვზი რისია. თუ მომინდება წვნიანში თავს ჩავყობ და ძაღლივით შევჭამ, იმიტომ რომ თავისუფალი ვიქნები. გაუმარჯოს თავისუფლებას, ძირს კოვზები. არც მე მაინტერესებს რას მისაყვედურებს დედაჩემი. ამ შეშთუნთან ერთ წუთსაც არ გავჩერდები. წარმოუდგენელია. ასე ძალიან რატომ ვერ გიტანენ? მე? სად გავჩერდი? ისე მთელი აზრი გამიწყდა. ყველაფრის თავიდან დაწყება მომიწევს. განათლებული ხალხი დაბადებიდანვე სწავლობს კოვზის მოხმარების ეტიკეტს. მოვედი, თითქმის მოვედი. უკაცრავად, უკვე შესვენებაა? არა, აქ მოსვლა სიმდეხას მოუნდი, რომ უკვე გაკვეთილებით დამთავრდა. გაკვეთილების დამთავრდა? ამაზე გული უნდა დამწყდეს? წამოდი სახლში წავიდეთ. შენ წადე, მე მოგვიანებით მოვალ. მამას ვეტყვი, რომ მამაცი ბიჭი ხარ, რომ სიბნელეში სიარულის დამგლების არ გეშინია.
არ მეგონაოდეს მე ამას თუ ვიტყოდი, მაგრამ ჩემი დადი გამინდა.